ხა როგორც არ მოვიდგენიათ რომ ამერიკელები არიან გაოგნებული სააკაშვილი სასიონებული სახლებით ახლა ესეთი იუმორი ბათუმის საჯარო დაწესებულებაში შევედი ეს არის პრეზიდენტ სააკაშვილის კრეატიული და შთამბეჭდავი მიღწევა სადაც ერთ შესვლაზე ყველა სახის საბუთი შეგიძლია აიღო მართლაც შედიხარ ერთ საჯარო დაწესებულებაში და შეგიძლია აიღო ქორწინების მოწმობა სამუშაო ლიცენზია და პასპორტი ეს ყველაფერი არაჩვეულებრივია გაოგნებული და გაოცებული სააკაშვილის იუსტიციის სახლით წარმოგიდგენიათ ამერიკის სახელმწიფო ხო იცით ამერიკული ქალაქები ხო ხო ეს ხო ახლა ანეკდოტია რა დავდიოდი შენობაში და ვათვალიერებდი თანამედროვე ტექნოლოგიურ საოცრებას. ოღონდ როგორმე ეს კაცი ნორმალურად წავიდეს და არჩენებით წავიდეს და არ მოახერხოს სამეუბნებიერება არ დაატრიალოს. აი ესეთ შექებებს უკეთებენ. ნახე რა მაგარ რეფორმებს აკეთებ და ეს ჩამოდის და გვატყუებს. საქართველო მართლაც ამაყი უნდა იყოს იმ პროგრესით, რომელსაც მიაღწია როგორც დემოკრატიულმა და სუვერენულმა ქვეყანამ. აი რა რეფორმა გააკეთა? ისი რეფორმა ყველა მხრივ ყველაფერი მეანგრეა რაც შეიძლებოდა. ერთ-ერთი პირველი რაც მე გავაკეთე, იყო ის რომ გამოვხადე ჩემი დაფასება იმ ინსტიტუციების აშენებისადმი, რაც საქართველოსში განხორციელდა. მნიშვნელოვანია რომ უმცირესობების პატივის ზემოთ ხდება პოლიციის სისტემა და კანონის უზენაესობა დაცულია. რა რეფორმა გააკეთე? ისი რეფორმა ყველა მხრივ ყველაფერი მეანგრეა რაც შეიძლებოდა.